როგორ შეიცვალე ბებერო თბილისო შენ ჩემო ძმაკაცო ყოველთვის კარღია. შენ ახლა სულ სხვა ხარ, ის შენი თილისმა შენს ახლად დაგებულ ქუჩებში მარხია. რამ გაგაბოროტა, რამ გაგასულელა, რამ დაგაავადა ამდენი მკვლელობით, ამდენი ვირთხა და ამდენი თხუნელა, რამ გაგაზრდევინა ასე მზრუნველობით, ან რამ მოგაწყურა, ან რამ მოგაშია, ან რა დროს ლექსია ამ შუა ღამეში, რა დროს სიყვარული ახლა მოდაშია, უნაზეც გრძნობებით ფაქიზი თამაში, დღეს ბარბარობაა. პაემანს გინიშნავ, მერე ის კუთხესთან შეგხვდები ბებერო ყოველ შემთხვევისთვის. თითზე მოინიშნე, უნდა მოვიდე და უნდა მოგეფერო, ორი ნაბიჯია ჩემიდან შენამდე. თუ ვერ რეჭკიდან მოკლეზე გადმოვჭრი მზიურში, ბავშვობას დავკრებ და ვერამდე ფერად ქაღალდებად გზა და გზა გამოვჭრი, მერე ძემელია, მერე ამ მთაწმინდა აქ ამ ეზოებში, ჩიხებში, ქუჩებში ვჩხუბობდით. გვიყვარდა, გვათოლდა, გვაწვინდა და ლამაზ ლამაზებს კოცნიდით, ტუჩებში ჩავყვები ბესიკით გრიბოედოვიდან სალამი რუსთაველს. სადღაა ჭადრები ტაბიძის კუთხესთან ჩემს დარდებს მოგიტან და გეტყვი ხანდახან როგორ მენატრები და მერე პუშკინით და მერე კონკიდან ძველი დროებიდან ახალ დროებამდე მოყევი. როგორ ხარ ხელი ხელს მომკიდე და ასე ვიაროთ აბანოებამდე მოყევი, მოყევი როგორ ხარ თბილისო შენ ჩემო ძმაკაცო ყოველთვის კარღი, შენ ახლა სულ სხვა ხარ, ის ჩემი თილისმა ამ ცუდად დანაგებ ქუჩებში მარხია..